ჩვენ ახლა სოფელ ნოდარეთში ვიმყოფებით. ადრიამ სოფელს ზემო ლენინის ერქვა. ხოლო ნოდარეთი მას შემდეგ ეწოდა, როცა 1997 წელს სოფლის გამგებლად ნოდარ მადუაშვილი მოვიდა. აი, აქედან დაიწყო ყველაფერი. აქ ყველას და ყველაფერს ნოდარი ჰქვია. გაუმარჯოს ნოდარი. მარკეტი ნოდარი. ტოტალიზატორი ნოდარბეთი. სიმამაზე სალონი ნოდო. ახლაზე სასაუბროთ სოფლის ერთადერთი მაცხოვრებელი დაგთანხმდა. თუმცა მან ინკოგნიტო დარჩენა ამჯობინა. ნოდარ ძაღლი ხო არ ყავთ? ნოდარ მადუაშვილი უბედურად გამგებლად. ეს სოფელს გადაარქვა სახელი მერე, ყველას მოგთხოვა გადაგვეკეთებინა სახელი ნოდარად. ვინც გადაიკეთა, გადაიკეთა, ვინც უარზე ვიყავით, გვავიწროებდნენ. ის კი არა, ახალშობილებს დაბადების მოწყობაში სახელს ისე უწერენ, მშობლებს არც კი ეკითხებიან. კი, მაგრამ აქამდე როგორ ვიყავით, რატო არ მიმართეთ ამ პრესას, ამ ტელევიზიას? გაზეთი აქ არ ჩამოდის და ჟურნალი. ტელევიზია კიდე მარტო იმ ქრონიკას საჩვენებს, რომელიც ნოდარ მელაძეს მიყავს. ეს კი არა, ამისი ჩამოიარეს და კომპიუტერებზე, ვისაც ანტივირუსი კასპერსკი გვეყენა, ყველას წაგვიშალეს და ნოდები დაგვიყენეს. მოგხედეთ, პატარა სოფელი კი არ არის, 500-მდე ნოდარი ცხოვრობს. ჩვეცდებით. თითო ჭიკა დაგველია. არა, მადლობა. ნოდარ გაშანეს უფრა. მოგწანდით, მოგწანდით. ამ სოფელში ეკოტკი მხოლოდ ნოდარს იძახის. ნოდარ! ნოდარ! ახლა კი სოფლის ეგრეთ წოდებულ ბირჟავიკებს დავესაუბრეთ. ერთი წუთი რა შეიძლება? გამარჯობა. როგორც ჩანს, ჯოკერს თამაშობენ. ამ თემაზე ღია საუბარს სოფლის ყველა მაცხოვრებელი გაუბის. ამ პრობლემაზე სასაუბროთ თავად გამგებელსაც მოვაკითხეთ. არამედი არა კაცო, რითვერ გაიგე, შეკირე გამორთე ეს კამერა, თორე დაგიმტრო ეხლა იწოდე მაგ. გამორთე, გამორთე, გამორთე. გამორთე. აწმალი? არა, მე რა შუაში ვარ. უბრალოდ მოდაა ესეთი და აყვა ხალხი. არის ზერა მიმბაძველები ვართ ქართველები? ესე იგი თქვენ ამოთ რომ ხალხს არაძალებთ ამ სახელების? არა, კაცო, არა, შენ ეხლა დაგაძალა ვინ ნოდარი დაერქვიო? არა, მითხარი რომ მოხვედი აქ დაგაძალა ვინ ნოდარი დაერქვიო და მე ვიცი ეს სიბრალიცა. ზევიდან მებძვიან მე, ვიცი ზევიდან მებძვიან მე. რატო კარგი როკეთდება იმაზე არ იძახიან არაფერს რა? ხალხი სოფელში მიწის გადასაფორმებლად ქალაქში რომ მიდიოდა, აგერ ახლა ჩვენ თვითონ გავხსენით ნოდარიუსი. აგერ თეატრი გავარემონტოთ გუშინ უკვე. მალე დაგამდება და სოფელ ნოდარეც ნოდარ მთვარე განათებს. სოფელი თვალს დახუჭას და ძილს მიეცემა. მაგრამ ამ პრობლემაზე თვალების დახუჭა რამდენ ხანს გაგრძელდება, ამას დრო გვიჩვენებს. ნოდარ მაჭარაშვილი, ნოდარ ქორიძე სპეციალურად მამუშავებს.